მადლობა მოწვევისთვის. ეს არის ყველაზე მნახველი კითხვა ამ პერიოდში და ალბათ ამ გუნდა ხანს გაგრძელდება ამ თემაზე საუბარი. იმიტომ ყველა კითხვაზე ალბათ გაცემული პასუხი არ არის, თუმცა ყველგან ვცდილობთ, რომ ვისაუბროთ ამაზე და აღხსნათ ჩვენი მხრივ, რესპუბლიკელების მხრივ. თქვენ ახსენით, რომ რესპუბლიკელები გამორჩეოდნენ კრიტიკულობით კოალიციის შიგნით და ეს არის ყველაფრის ისწავლა, რომელიც არ იყო კოალიციის შიგნითვე ისალა, რომელიც ლაპარაკობდა სიმართლეს, ან გულითხოვდა უფრო მეტ მოდერნიზებას კოალიციის, დაჩქარებას იმ პროცესების, რაც ზოგადად კოალიციის საარჩევნო პროგრამაში გვიწერია. იგივე პროკურატურის რეფორმა, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, იგივე საარჩევნო კოდექსის თემები, რომლებიც ისედაც გაცხადებულია ჩვენი პროგრამით, საარჩევნო პროგრამით კოალიციის მხრიდან, მაგრამ მე დაგვჭირთ თავისუფლება და ეს საჯაროდაც განაცხადეთ, იქ ოქტომბერში ჰქონდა ესეთი ტიპის განცხადება, საჯარო განცხადება პარტიის მხრიდან, რომ ეს პროცესები დასაჩქარებელი იყო. განსაკუთრებით ვსაუბრობთ მაშინ კოალიციის მოდერნიზებაზე და იმის აუცილებლობაზე, რომ კოალიციური შეთანხმებებისკენ წავსულიყავით. გადაგვეცია კოალიცია უფრო ევროპულ კოალიციად. მოგეხსენებათ, რომ აქამდე მიხვეწმის არა კოალიცია დღეს ხელისუფლებაში, ექვსი პარტია იყო კოალიციის შემადგენლობაში, დღეს უკვე ხუთი პარტია. ჩვენ არასდროს არ გვქონდა კოალიციური აღმასრულებელი შტო. კოალიციური ხელისუფლება ნიშნავს, რომ მთავრობაც უნდა იყოს კოალიციური. კოალიციის პარტიებმა უნდა იყოს პასუხისმგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. დღეისთვის ამ გადაწყვეტილებით, ამ ბოლო დროინდელი გადაწყვეტილებით, როდესაც მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა შეიცვალა და რესპუბლიკური პარტიის გამო სამი მინისტრია მინისტრთა კაბინეტში, ამას ხაზი გაუსვა კიდევაც პრემიერ-მინისტრმა და ჩვენც ხაზი მინდა გაუსვათ, რომ უფრო კოალიციური გახდა მთავრობა. ეს არის ძავნილი ჩვენი პარტნიორებისთვის, ძავნილი ჩვენი დასავლელი მეგობრებისთვის, ძავნილი ზოგადად საქართველოს ჩვენი ქართული საზოგადოებისთვის, რომ კოალიციამ ნაბიჯი გადადგა წინ მეტი კოალიციურობისაკენ. ჩვენი მეტი კოალიციის შეუცვლელი პროცესი იქნება და სხვა დონეებზეც კოალიცია გახდება უფრო კოალიციური. ის შემთხვევაში ყველა პარტია, რომელიც შედის ამ კოალიციაში, პასუხისმგებლობას აიღებს ამ თემის სფეროზე და ამით წავალ უფრო კოალიციური შეთანხმებებისკენ, როდესაც გაცხადებული იქნება, თუ რას აპირებს კოალიცია და კოალიციის შემოვალი პარტნიორები. ეს პროცესი დაწყებულია და მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტ ნაბიჯს გადავხდომ ამ მიმართულებით. და თქვენ თინახი და შედი როგორ წარმოგიდგენია თავდაცვის მინისტრის პოზიციაზე? მე არაერთხელ გავუსვიხარძი, რომ ჩვენთვის დღეს ამ ვითარებაში დავითარებაც გვაქვს, უამრავი გამოწვევა აქვს ქვეყანას, ამაზე ადრე ვსაუბრობდი და რა თქმა უნდა მინისტრთა კაბინეტის შეცვლით ეს პრობლემა ავტომატურად არ გადაიჭრება, ბევრი პრობლემის წინაშე დგას ქვეყანა. ამ პროცესში, ასე ვთქვათ, რესპუბლიკელებმა ავიღოთ მეტი პასუხისმგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. მეტი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ნიშნავს მეტ ძალისხმევას პარტიის მხრიდან, მეტ ენერგიას, მეტ მუშაობას, რომ ხელი შეუწყოთ კოალიციის ეფექტურობას. ჩვენის მხრივ, თინახი და შედის და გიგლაბულაშვილის სახით, ჩვენ, ასე ვთქვათ, მივავლინეთ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ორი ძალიან წარმატებული პოლიტიკოსი, ორი ძალიან წარმატებული ცნობილი პოლიტიკოსი და ლიდერი რესპუბლიკური პარტიის. ორივე მათგანი იყო ძალიან ეფექტური, საქმიანი და შედეგების მომტანი კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში. მათი წასვლა პარლამენტიდან, რა თქმა უნდა, არის დანაკარგი ერთგვარი, როგორც რაოდენობრივი რესპუბლიკელების ფრაქციისთვის, ასევე ხარისხობრივი, იმიტომ ეს ორი ლიდერი ძალიან ეფექტურად მუშაობდა პარლამენტში. ეს არის დანაკარგი, თუმცა ამ ვითარებაში დარწმუნებული ვარ, რომ მათი გადანაცვლება აღმასრულებელ ხელისუფლებაში ასეთივე წარმატებული იქნება კოალიციისთვის. თინა ყოველთვის და იგლაც აი იმ სფეროებში, ამ სფეროებში შეინარჩუნები არიან, ყოველთვის იმან წარმატებული თავის ყველა იმ დასაწყებაში აქტი მაგრამ მუშავე და დარწმუნებულია ასეთივე ეფექტურები იქნებიან ამ სამინისტროებში და მთავრობაში არიან უკვე მათი სახით და სხვა მინისტრების სახით ისეთი პოლიტიკოსები, რომლებიც აუცილებლად ამ კოალიციას და მთავრობას გახდნენ უფრო. ქალბატონ ხათუნა, თავიდანვე პრემიერის წინ გაცხადებული იყო, რომ უნდა იყოს ორი მინისტრი. შემდეგ დაემატა თავდაცვის მინისტრი და შემდეგ მოყვა ის განცხადებები, რომ ეს იყო ამერიკელების მოთხოვნა და ამერიკის ელჩი ამასთან დაკავშირებით აწარმოებდა კონსულტაციებს. რატომ იყო, თუ არა ამასთან დაკავშირებით და შეგვიძლია? კი, მე ბევრი სწორი კითხვა, კომენტარი ამასთან დაკავშირებით, რომ იმის გამო რომ დაემთხვა და ამერიკის ელჩი იმ დღეებში იმყოფებოდა ყოფილ პრემიერთან, ეს იყო ერთგვარი საფუძველი იმისთვის, რომ დაწყებულიყო დისკუსია ამასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო
ამერიკიდან თუ დასავლეთიდან მოთხოვნა, თხოვნა თუ შეთავაზება, რაც შემდეგ შეიცვალა მინისტრთა კაბინეტში. მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ ამას არავითარი კავშირი არ აქვს იმ ცვლილებებთან, რაც ცვლილებებიც მოხდა დღეს ხელისუფლებაში. ასევე მინდა დაგარწმუნოთ, რომ რესპუბლიკური პარტიის მხრიდან ამაზე მცდელობა არასდროს არ მოხდა, რომ მანამ სანამ ეს ცვლილებები არ განხორციელდა და სანამ მეშვიდე მინისტრმა არ დატოვა მინისტრთა კაბინეტი და დღეს წესში არ დადგა დღობის საკითხი. აი პოლიტიკურ საბჭოზე, სადაც ყველა წარმომადგენელია ყველა პარტიისაც ვიხილავდით აი სწორედ ამ ვითარებას, როდესაც გავიგეთ, რომ ერთ-ერთმა მინისტრმა უნდა დატოვოს პოსტი, ჩვენ რესპუბლიკელები ძალიან ცდილობდით, რომ მიგვეღწია იმისთვის, რომ არ მომხდარიყო მინისტრების უმრავლდენობის ცვლა, რომ დობის საკითხი დამდგარიყო უკვე დღეს ამ პერიოდში მთავრობისთვის. თვლიდით, რომ არ იყო ამისთვის ამ კრიზისისთვის შექმნის ვითარება და თუ შესაძლებელი იყო, რომ თავიდან აღოცილებინა ეს ცვლილებები, კარგი იქნებოდა, თუმცა ვერ მოახერხეთ, ეს ვერ მოხდა. მინისტრმა ბოლოს სპორტის მინისტრმა გადაწყვიტა, რომ გადამდგარიყო, რამაც გამოიწვია უკვე ნდობის საკითხი და ამ ოპერატიულ ვითარებაში, ძალიან ოპერატიულ ვითარებაში, ორი დღის მანძილზე ხდებოდა მოლაპარაკებები. ეს იყო პრემიერი, ეს იყო პარლამენტი და კოალიციური პარტნიორები. ეს იყო ასე სამი სამკუთხედი, ასე აღნიშნეთ ერთხელ უკვე, რომლებმაც დაიწყეს მოლაპარაკება ძალიან ოპერატიულ ვითარებაში, რა შეიძლება, რომელი მინისტრი შეიძლება შეცვლილიყო და ამ დისკუსიაში, რა თქმა უნდა, ამ პროცესში პირველი იყო ორი მინისტრის შეთავაზება საზოგადოებისთვის და პარლამენტისთვის, რომლებმაც დატოვეს პოსტები. ეს იყო ავტომატურად, ორი მინისტრი უნდა შეცვლილიყო, იმიტომ რომ მათი ვაკანტური ადგილები ახალი მინისტრებით უნდა ჩანაცვლებულიყო. ამიტომ ავტომატურად გაცხადდა, რომ მხოლოდ ორი მინისტრი შეიცვლებოდა, მაგრამ ეს ისინი პარალელურ რეჟიმში ხდებოდა ეს მოლაპარაკებები, რომ ამ მოლაპარაკებების მანძილზე გაჩნდა უკვე მესამე მინისტრის შეცვლის შესაძლებლობა. გადაიდო ამ პერიოდში პარალელურად გადაიდო ის დაანონსებული ბრიფინგი, რომელიც დაანონსდა პრემიერ-მინისტრის კაბინეტიდან და ამ მოლაპარაკებების დასრულებისთანავე უკვე მეორე დღეს დიდით გაშღერდა, რომ სამი მინისტრი შეიცვლებოდა. ეს იმდენად ოპერატიულ რეჟიმში ხდებოდა და იმდენად პარალელურად, რომ კი ბევრი კითხვა გაჩნდა, რატომ თავიდან ორი მინისტრი და მეორე უკვე სამი მინისტრი, მაგრამ მე მგონია ეს არის პროცესი, პოლიტიკური პროცესი, სადაც ერთის მხრივ ორი მინისტრის შესვლა იყო აუცილებლობა და ყველა ამის გაცხადებას არ ჩერდებოდა, ორი მინისტრი აკლდა მინისტრ კაბინეტს, თუმცა ამ მოლაპარაკების პროცესში უკვე გაჩნდა კოალიციის მხრიდან, კოალიციური მოლაპარაკების დროს შესაძლებლობა, რომ შეგვეცვალა მესამე მინისტრიც და თავდაცვის მინისტრი გამყარებოდა თინა ხიდაშვილი. თქვენებობთ, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი. ექსპერტები ასევე საუბრობენ, რომ შემოდგომისთვის კიდევ არის მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილება, ოღონდ უფრო მასშტაბური და უფრო ძალოვანების შეფერილობით. თქვენ რასაუბრობთ? სანამ ეს ცვლილებები მოხდებოდა, ეს ნდობის საკითხი, მე არ მახსოვს, რომ ექსპერტების მხრიდან ყოფილიყო მოლოდინი ამ პროგნოზი, რომ მაისის დასაწყისშივე უკვე მინისტრთა კაბინეტს ნდობის გამოცხადება დაჭირდებოდა. მე მახსოვს, რომ იყო საუბარი, შეიძლება ესა თუ ის მინისტრის საუბარი იყო ეკონომიკურ ბლოკზე, მაგრამ ესეთ ვითარებაში თუ აღმოჩნდებოდით და დაგჭირდებოდა ნდობის გამოცხადება, ნაკლებად წამიკითხავს ამ ტიპის პროგნოზები. დღეს ამ ვითარებაში ძალიან ოპერატიულად, ძალიან ისეთი სწრაფი მოლაპარაკებები მიუხედავად იმისა, რომ თელის პარლამენტი ქუთაისში იყო, პოლიცაბჭოს ძირითად შემადგენლობა ქუთაისში იყო, პრემიერ-მინისტრი თბილისში იყო, ამ ვითარებაში მოახერხა პოლიტიკურმა საბჭომ, პოლიტიკურ საბჭოს წევრებმა ამ მოლაპარაკების პროცესში ძალიან სწრაფად მიიღოთ გადაწყვეტილება და ორ დღეში უკვე ახალი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა შეთავაზა პრემიერმა საზოგადოებას. დღეისათვის არავითარი მსგავსი ვითარება, რომ ძალიან ეს სწრაფად ისევ შეიცვალოს მინისტრთა კაბინეტი, არ არსებობს. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ამ ცვლილებებმა, ამ მზაობამ, რამზაობას დღეს არის პარლამენტიდან, რომ ნდობა გამოუცხადოს ახალ კაბინეტს, კიდევ ერთხელ უნდა დაგვარწმუნოს იმაში, რომ სიტუაცია არის სტაბილური, ანუ ჩვენ მივიღეთ ამ მოკლე პევის პერიოდში, როდესაც მთავრობის კაბინეტი შეიცვალა, სწრაფადვე ახალი შეთავაზება, ახალი მინისტრთა კაბინეტი. მე ვფიქრობ, ძალიან ეფექტური ახალი მინისტრების კანდიდატურები, ახალი მინისტრები, რომლებსაც არავითარი მოლოდინი არ არის, რომ ნდობას არ გამოუცხადებს პარლამენტი. ჩვენ თარწმუნებული ვართ, რომ პარლამენტი მათ ნდობას გამოუცხადებს და აცხადებენ კიდევაც ამას პარლამენტის წევრები
ხიგეთ და ვიცით რომ მრავალ ხარს დაუჭერს ახალ შემადგენლობას. ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ ჩვენ გვეყოლება ახალი მისთა კაბინეტი, ახალი მანდატით, ახალი ნდობით და რა თქმა უნდა ეს არის საფუძველი, რომ ის უკვე ეს ვითარება იქნება უფრო სტაბილური და მივალთ ამ შემადგენლობით უკვე სამომავლოდ არჩევნებს და არავითარი საფუძველი მისი სექტემბერში ახალშულებები იყოს არ უნდა არსებობდეს ჩემი აზრით. თუმცა ეს პროგნოზები და არგუმენტები და საფუძვლებზე ლაპარაკი რა შეიძლება მოხდეს მომავალში, კი ექსპერტების საქმეა და ისინი გააგრძელებენ რა თქმა უნდა. თქვენ აღნიშნეთ, რომ მიყვალთ ესე მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე. ამაზეც ბევრი იყო საუბარი. მომავალ საპარლამენტო არჩევნებში რესპუბლიკელები მოიაზრებიან კოალიციაში თუ მინუს კოალიცია? ჩვენ თუ ადევნებდით ჩვენი პარტიის საჯარო განცხადებებს, გამოსვლებს, არაერთი კონფერენცია დაუთმით სხვადასხვა თემას, შეიძლება დავაცხადებდით და გვითხოვთ, ყველაზე იყო ამაზე საუბარი ბატონ პარლამენტის თავმჯდომარესთან, რომ ყველა პარტია უნდა ეზრდებოდეს ზოგადად არჩევნებისთვის, როგორც პარტია იმისთვის, რომ ცალკე იყაროს კენჭი. ეს არის ყველა პარტიის ასე ვთქვათ ვალი და არჩევნები რომ გამოდება, მეორე დღესვე არჩევნებისთვის მზადება უნდა დაიწყოს პარტია. რა შეეხება კოალიციურ ხელს, კოალიციაში ხუთი პარტია ერთად ავიღეთ მანდატი, ასე ვთქვათ, და ვალდებულება, პასუხისმგებლობა, რომ ეს 4 წელი კოალიციურ რეჟიმში მართოთ ქვეყანა. ჩვენი მოლოდინი, რა თქმა უნდა, დღეს კოალიცია არის ძალიან მყარი, ამას არაერთხელ დაისვა ხაზი, შეკრული. ვცდილობთ, რომ უფრო ეფექტური გახდეს ეს მმართველობა და კოალიციურ პარტნიორებს შორის. წავიდეთ კოალიციურ შეთანხმებებისკენ, ხელშეკრულებისკენ, რასაც ევროპული კოალიცია ქვია. ამაზე საუბარს ჩვენ არ ვასრულებთ, ამაზე ვსაუბრობთ ოქტომბრიდან მოყოლებული და დღესაც ვფიქრობთ, რომ კოალიცია უფრო ეფექტური უნდა გახდეს და ხელშეთანხმებები კოალიციურ ძალიან მნიშვნელოვანია მისი ეფექტურობისთვის. რა თქმა უნდა, დღეს ძალიან რთულია ელაპარაკო 2016-ში რა კონფიგურაცია იქნება, ეს არის პოლიტიკური პროცესი და უამრავი თემა, რასაც კოალიციაში წევს ერთად მუშაობა, ერთად შეთანხმება, არის საკითხები, რომელზეც თან ხდებით, რომელზეც ვერ თანხდებით და ეს გამოჩნდება ძალიან მალე და არის და ასთა სხვადასხვა კოალიციის ჩვეულებრივი პროცესია, ჩვენ არ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ვაპირებთ, რომ ისევ ისე გავაგრძელოთ მუშაობა, როგორც ახლანდ გავაგრძელოთ, მოყოლება ერთი მინისტრი, სამი თუ ხუთი პარტია აგრძელებს ისევე მუშაობას, ისეთი სანდო პარტნიორებას, როგორც ის ახლანდ იყო. დღეს საუბარი როგორ იქნება, კონფერენცია 2015-ში მე ადრე მგონია, მაგრამ ძალიან მალე, ცოტა დრო დარჩა, ერთად მოუწევს, მოგვიწევს, რომ ერთად დავსვათ და ვისაუბროთ იმ გეგმაზე, რა გეგმები გვექნება 2016-ში. ყველა პარტია უნდა გაძლიერდეს, როგორც პარტია, მე ისევ ხედავ პარტიების როლს კოალიციაში, პროცესი ვერ იქნება ძლიერი თუ პარტიები კოალიციაში და არიან ძლიერნი. მაგრამ ამ კოალიციის გაძლიერებით, უფრო მეტი ეფექტურობით, რა თქმა უნდა, უფრო მეტი მოლოდინი უნდა იყოს, უფრო მეტი საფუძველი იმისთვის, რომ ჩვენ ერთად გავიდეთ 2016-ში ახალ დროებით არჩევნებს. და ასევე ვადამდელი არჩევნების თემასაც ვკითხავ, ამაზეც არის. ვადამდელი არჩევნები იყო თემა რამდენიმე თვის წინაც, დღესაც ალბათ არის შეკითხვები, მაგრამ არც რამდენიმე თვის წინ და არც დღეს არ დგას დღესასწაულში არაფერი ამ ლიდერის არჩევნების თემა. არასოდეს არ ყოფილა ეს კოალიციის გამყოფების თემა და არც საფუძველი არ ყოფილა და არგუმენტი იმისთვის, რომ ეწეოდა ლიდერის არჩევნებს. პარტიები ვერ ბლოკირებს რესპუბლიკელების შეთავაზება, თუმცა შეიძლება კანდიდატურა შეთავაზეთ რესპუბლიკელებმა და დამოუკიდებელი მაგალითად ჩვენ შეთავაზეთ. რით იყო გამოწვეული პრეტენზიები, რასთან დაკავშირებით ჰქონდათ თქვენ? აი, უმეტესად ახალ დანიშნული იყო დიდი ხანი არა, რაც თავდაცვის მინისტრი იყო დანიშნული. მოგეხსენებათ, პარტია, როდესაც შესაძლებლობა არის აღმასრულებელ ხელისუფლებაში პარტიას თავდაცვის წარმომადგენელი, თუ პარტიული სიტ შედგენის დროს, საპარლამენტო სიტ ადგილობრივი საქართველოს დროს, გადაწყვეტილებას იღებს პარტია, ვინ იყოს ამ სიაში, ან ვინ წარმოადგენს ეს მას სხვადასხვა სტრუქტურებში, მაგალითად აღმასრულებელ ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, პარტიის გადაწყვეტილებით, პარტიამ გადაწყვიტა, რომ კონკრეტულად თინა ხიდაშვილი ყოფილიყო თავდაცვის მინისტრის კანდიდატურა, თუ საუბრობდით იმაზე, რომ თავდაცვის მინისტრი უნდა შეცვლილიყო. ჩვენ არაერთხელ გავუსვით ხაზი, თინამაც ისაუბრა ამაზე, რომ არ იმიტომ, რომ რაიმე ტიპის პრეტენზიები არსებობს ეს მიმდევრთან ერთესთან, ის ძალიან საპასუხისმგებლო პოზიციაზე გადავიდა, ის არის უსაფრთხოებზე კრისების საბჭოს ხელმძღვანელი, ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია, რომელიც სადაც ის პირდაპირ თანამშრომლობაში იქნება თავდაცვის მინისტრთან, ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია. არავითარი პრეტენზია ან პრობლემა ამ კუთხით არ ყოფილა, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა თავად ეს შეკითხვა მას უნდა დაუსვათ. რატომ გადაწყვეტა მან მესამე მინისტრის შეცვლა, რომ მას ხაზი გაუსვა, რომ მას ჰქონდა კონსულტაციები
კოალიციასთან კოალიციურობა იყო ერთ-ერთი ამომავალი წერტილი და ერთ-ერთი პრიორიტეტი მისთვის, რითაც მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეცვლილიყო სამი მინისტრი და თავდასხმისად წარადგინა მას წინახი და შეიძლება პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება, რა მოტივი ჰქონდა მას და რა საფუძველი, მაგრამ მასთან არის ეს უკითხო დასასრულს. და ხათუნა, რა სამომავლო გეგმები პერსპექტივები აქვს პარტიას? რესპუბლიკური პარტია აგრძელებს ისეთივე ტემპით, ინტენსივობით მუშაობას, როგორც აქამდე მუშაობდით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ რეფორმებზე მუშაობა და პოზიციონირება, რასაც კოალიცია უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ. ეს არ არის ჩვენი იდეები, ეს არის კოალიციის დანაპირები, საარჩევნო პროგრამა, საარჩევნო პრესიარი, ამაში გულისხმობს საარჩევნო კოდექს, რეფორმებს შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურის, რომელიც უკვე დაიწყო და გადაწყვეტილებით მაბიჯები, ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ეს ინტენსიურად მუშაობა ამ მიმართულებით კოალიციურ პარტნიორებთან ერთად, რა თქმა უნდა, და როგორც პარტიამ ასე რა თქმა უნდა, ასევე გავძლიერდეთ ჩვენი იდეების და იდეოლოგიის ერთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია როგორც პარტიისთვის თვითმმართველობის განვითარება, ასევე ჩვენი ადგილობრივი წარმომადგენლების საპროგრამო წევრების გაძლიერება ამ მიმართულებითაც ცდილობთ. ვაპირებთ გავაგრძელოთ ინტენსიური მუშაობა და როგორც ადრე კოალიციისთვის ვიყოთ სანდო პარტნიორი და ვიყოთ ასევე პარტნიორი, რომელიც ყოველთვის სიმართლეს ამბობს კოალიციაში, მითანახმებულ პარტნიორებთან და ვიყოთ ხმა ჩვენი ამორჩევისთვის, ასევე კოალიციისთვის, კოალიციაში და მთავრობაში.